ძალიან მიჭირს გადაწყვეტილების მიღება. Ну თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ შემდეგ ეტაპზე პროექტში კონკურენცია რთულდება. Да მე შევეცდები რომ ამ ყველაფერს პროფესიონალურად შევხედო, როგორც პროფესიონალმა. Პირველ რიგში მე ამ სკამზე მოვედი ჩემი პროფესიონალური დამსახურებების და გამო, როგორც მომღერალი, მუსიკოსი და ჩემი პირველი მოვალეობა სწორედ ჩემი სასწორი სპინა გადაიხაროს იმ ადამიანისკენ, რომელიც მუსიკალურად უფრო ძლიერი მიმაჩნია, ეს არის ელენე. ელენე მიქიაშვილი ვოისის მეოთხე ფინალშია. ელენეს ვულოცავთ. ხოლო თეონა ყოლბაია დღეს ვოის ტოვებს. ვაიმე, ჩემო კარგო. მოდი ვარ. თუმცა თუმცა რა თქმა უნდა, ეს განშორება დღეს ძალიან ემოციური იქნება. აქვე და არის კიდეც. მინდა ხოლმე ადამიანს, რომელსაც წეღავ მიკროფონი ჩამოვარდი. საჯდახსრულებისა და პრომოციის მინის კახა კახიშვილს ხოლმე სცენაზე. ბატონო კახა, გთხოვთ მობრძანდეთ სცენაზე. აი მიკროფონი და არ გაგვთიშავენ, არ გაგვჭრიან. ამჯერად არ გაგაწყვეტინებთ. გპირდებით? გამარჯობათ. მე მინდა ყოველ ბადრაკს ბატონს წერა. გუშინ შედგა ადგილობრივი პირობი დვადამდე ადრე გათავისუფლების საბჭოს ხდომა და თეონა გათავისუფლებულია დრეიდან. ასე დღეს პირველად სატელევიზიო სივრცეში უპრეცედენტო შემთხვევა, უპრეცედენტო ფაქტი მოხდა, რომელსაც ჩვენ მაინც ვიცით, რომ არ ველოდით დღეს. თეონა, გილოცავ. თეონას გზა თავისუფლებისკენ მხოლოდ ვოისით დღეიდან არ შემოიფარგლება. ეს არის სრულყოფილ ცხოვრებას. მას ასე თეონა თავისუფალია პირდაპირ ვოისის სცენიდან. აკედან უკვე სახლში წავა ხალხო გჯერა. აკედან შენი ნივთების ასაღებად ბადრაგის მანქანა ვეღარ წაგიყვანს. ამიტომ ჩვენ დაგითმობთ პერსონალურ მანქანას, ის მიგიყვანს როგორც იმედი იზრუნებს ამაზე მოკალაკეს და შეშენი ნივთები შეგიძლია იყო. კიდევ ერთხელ გილოცავ და მინდა დიდი მადლობა გადაუხადო დარბას. ყველა კონკურსანტს, იმედს, პროგრამას, იმისთვის რომ მიეცით ამ ადამიანს საშუალება ისევ ძალიან ადვილად საზოგადოებაში ინტეგრირების. კიდევ ერთხელ გილოცავ და დიდი მადლობა ყველაფერს.